თბილისის სააპელაციო სასამართლო მარ დააკმაყოფილა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის სარჩელი საზღვარგარეთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნასთან დაკავშირებით და უცვლელად დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება. თამარ კორძაიას განცხადებით სასამართლო უკანონო გადაწყვეტილება მიიღო და საქართველოს ემიგრანტი მოქალაქეები კონსტიტუციური უფლების გარეშე დატოვა მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში. ის მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს 7 ოქტომბრამდე საზღვარგარეთ აუცილებლად დარეგისტრირდნენ საკონსულო აღრიცხვაზე. Კანონი გვაძლევს უფლებას, რომ გავასაჩიროთ ცესოს განკარგულება უბნების არ გახსნასთან დაკავშირებით. ესე იგი, კანონი იძლევა საშუალებას, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ჯერ კიდევ იმსჯელოს ამ საკითხებზე და გახსნას უბნები. აქედან გამომდინარე, დაველოდებით სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და დავიტოვებთ იმ მცირე იმედს, რომ ისინი მაინც დაიცავენ ადამიანების კონსტიტუციურ უფლებას მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა.